აი ამ წუთში ცირიბება ეხლა მშვიდობიანი შეგიძლიათ გადაიღოთ ეს ყოველივე 1992 წლის 26 მაისი. საქართველოს სამხედრო ძალებმა დაშალეს გადაყენებული პრეზიდენტის გამსახურდიას მხარდაჭერთა მიტინგი, ხოლო ჯეიმს ბეიკერი დამოუკიდებლობის დღის ოფიციალურ დღესასწაულს ესწრება. თომას გოლცი, წიგნიდან საქართველო ომისა და პოლიტიკური ქაოსის ქრონიკა პოსტსაბჭოთა კავკასიაში. არა დემოკრატი და საერთოდ დემოკრატის მტერი ბეიკერი ჩამოსულია დღეს საქართველოში და მას სიტყვას ალთქმევია მე საქართველოს რესპუბლიკის მოედანზე, რომელიც არ ცნობს ხალხის ნებას და არის შენიღბული დემოკრატიის ნიღბით და ჩვენ ეს უნდა დავგმოთ. და ჩვენ ყველანი დარწმუნებული ვართ, რომ საქართველო ჩვენი ვის დღეს ცოცხლები ვართ, ამით არ იწყება და არ ჩვენი სიკვდილი თავდება. საქართველო მარადიულია, საქართველო იმათია, ვინც ჩვენამდე ცოცხლობდა და იმათია, ვინც ჩვენ შემდეგაც მოვა და ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ არა მარტო ჩვენი კუჭისთვის, არა მარტო ჩვენი სამართლისთვის, არამედ ხვალინდელი თავისუფალი საქართველოსთვის ვიბრძოლოთ. ჩვენ ვიდექით მართალია, მაგრამ ჩვენ იარაღი ხელში არ გქონებია, არ გითხოვია, იმიტომ რომ ეს იარაღი ჩვენ ვისთვის უკვე მისდა, ჩვენი ძმებისთვის, ჩვენი შვილებისთვის, ჩვენ ეს არ გავაკეთეთ. აი ამ წუთში ცირიბება ეხლა მშვიდობიანი შეგიძლიათ გადაიღოთ ეს ყოველივე შევარდაძე ხამუთისა და რა? კი არ გაუქმირდება, როგორც იქნები და 9 აპრილს.